აი მე შეხედეთ რამდენი აზღია ატამს, აი და ეს ნახეთ ტოტი დავაბით, აი დაბმული გვაქვს, რომ არ მოწყდეს. ნახეთ რამდენია. ნახეთ. ეს არის კურკაზე ამოსული ატამი. დედაჩემმა ჩამოიტანა თავის სოფლიდან, ზოდიდან და დათესა. კი გახდა 7 წელი. ნახეთ. მადლიანი ატამი. ახლა წავიდეთ კიტრი ვნახოთ. არა, მე არ მომწონს შენი ჭირიმე ეს ეფლი რანაირია. თან მინდა მეც გამოვჩნდე და არა, აი არა აქვს გადაღება ეგეთი. აი ეს ჩემმა დიშვილმა ელისაბედმა მოხატა კედელი. მე რომ მიყვარს ფარშევანგები და ბროწეულები. ნუ წავედი კიტრი არ დამავიწყდეს. ნეტა აქედან არის თუ იქიდან? სად იყო? აი, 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 აი. აი ნახეთ. აი. აი ნახეთ. იმდენი ყვავილები აქვს. ყოველ დღე ვწყვიტავ ორ-ორ ცალს. აი. დაიცადე. ოიმე რატოა ესე? აი, აი ესე ყოფილა. კარგი, ხელი მიმიჭერია. აი, დაიცადე. აი მე რა როგორი ეკლები აქვს. და მეორე იყო კიდე აქ. აი მე სად არის? ოი, გაფუჭებულა. არა, უიმე, კი არ გაფუჭე. უიმე, ეს ნახეთ, ვაიმე. შეხედეთ, სულ შეუჭამიათ ჩიტებს. აი. კიდე. ჩიტებისთვის ვრგავ ამ იმას, აი კიდე. აი კიდე, კიდე, აი. აი. უიმე. ეს ვიდეო არ ივარგებს. იმიტომ რომ დახტის. აი ორი ცალი კიტრი შევჭამე. თუ უნდა შევჭამო. აი ჩემი ფისო. კატა! მოდი. კატა ქვია, იმიტომ რომ რამდენი სახელი დავარქვი, იმდენი დამავიწყდა. პისპისია, კიშანა, პარღანიკო. მომხედე პატარა რა საყვარელი ხარ. დაიჭირე ჩიტი. აღარ დაიჭირო. თუ არა კუტს მოგიქრიხავ. წავედი. კიდე რა გაჩვენოთ. თხილს ესხა ქვეყნის.